ara sua varga casa no tarşemizde. Bile ha. Toşeyle. Ay ese dasrulda mere tkeni urtiertoba sakhemtsa es gazet tken argeknebat nanakh. Imetoro eso gamovida. Tsexeshi gamoizon, bene tsexeshi gamoizda. Ho shemdeg amas gamogartva didi semanebas mosamarte songulashvili. E songulashvili tavich koze verare. Ikeba avlabarshi eso. Soskhali ene. შეგეძლიათ გაიხსენოთ რა მოხდა მას. კი, რასაკურელია, შემდეგ ისე მოხდა, რომ ახლა ჩემ დაჭერას რა შეეხება, ნუ ეს არაფერში იმას ვიძახი, რომ არანაირი ფული არასდროს სახელმწიფოდან მე ხო არ გამომირთმევი, ესე იგი რა ვინ რაში უნდა მომდავებოდა. ნუ ფეხბურთი ხა ისეთი თემა არის ყველა ქვეყანაში, ყველას უნდა რომ რაღაცა სახელმწიფოს თავისი გავლენა კონდეს ფეხბურთთან მიმართებაში და იმ პერიოდის სპორტის მინისტრიდან მოინდომეს ჩემს ბილეთები. საერთაშორისო გამომძიებელი როცა მიჭერდნენ და ახალგაზრდა გამომძიებლები მყავდა გვარებს ვერ ვიხსენებ რომ დამიჯდებოდნენ. იმდენად დაძაბულები იყვნენ ხოლმე მეკითხებოდნენ რომ რა ნახავდნენ იმდენად სუფთა იყო ყველაფერი ხა შენ კარგად გახსოვს ის პერიოდი ვალერისთან ჩოლარიასთან რა შეიძლება რომ რაბარულა მე ხო იმას სპორტულებს არმაძლებდა, მე არმაძლებდა სპორტულებს, ფულს თუ არ გადაუხდით. ანუ ზედმეტს თუ ავიღებდი, რაღაცას მომცემდა, რაღაც რაოდენობას და იმის ზემოთ თუ სპორტულს თხოვდი, იმაში ფულს მოხდევინებდა და წარმოიდგინე რა სუფთა ორგანიზაცია იყო და ნუ მაინც ახერხებდა, ამდენ მეორე დამიჭირეს და ნუ ამის გახსენება დღევანდელ დღეს მე გავიხსენებ, ბატონო მე რაბდა ვისარგებლებ, ხა შემთხვევით მადლობას გეტყვით. 2005 წელს ბავშვი შემეძინა მაშინ და პრეს კონფერენცია იყო ბატონ მერაბეს და პირდაპირ ეთერში მომილოცა ბავშვი შეძენა და ძალიან მაგარი ეს ჩემთვის ან ესა სასიამოვნო იყო და მადლობა ამ დაფასებისთვის ასე ვთქვა ბატონ მერაბ და მაგ პრეს კონფერენციაზე იყო რომ თქვით სპორტის მინისტრს ბილეთებს არ ვაძლევო საბერძნეთის და თურქეთის თამაში ახლოვდებოდ და ჩამოვედი პრეს კონფერენციიდან დაბლა სამსახურში ბრუნდები და ერთი ნაცნობი შეხვდა და რა თქვა მერაბმა თუ საიდუმლო არ მეთქე ესე თქვა მეთქე რომ საბერძნეთ თურქეთზე არაძლევს სპორტის ეს თავზე შემოვიდა ხელი და რაღაცა ცუდა მენიშნა ეგ რა რატომ მეთქე მეორე დღეს ამიჯერეს ხო მეორე ესე ხო მაშინ მახსოვს პლატინი მყავდა სტონრად პლატინი მყავდა სტონრად და მადროვეს ის პლატინის გაცილება